რამაზ ნოზაძე ხო ცოტა პროვინციული ტიპაჟია, არა, მაგრამ იმაში ის ენერგეტიკა და ის სიძლიერე იყო, რაც ჭირდება, რაც ვერც ერთი ახალგაზრდა მსახიობი ვერ გააკეთებს. მისგან ისეთი ძლიერი ენერგია მოდის, როდესაც ის შიშველია კადრში, რომელიც კარუზოს მუსიკა შეერწყა. აბა მიდი დაადე რომელიმე ჩვენ თანამედროვე მსახიობს, ეხა რო იღებენ კარუზოს მუსიკა. ცალკე იქნება კარუზოს მუსიკა და ცალკე იქნება ამ ბიჭის ენერგეტიკა და მე მჭირდებოდა ძლიერი ენერგეტიკა და ვერც ერთ მსახიობში ვერ ვხედავდი ამ ხელა ენერგეტიკას რამაზ ნოზაძეს. ვხედავ რაღაცა რომაულ ქანდაკებას. მეთქვი ხო არ მეცენება რა.